ხილისა და ყურძნის დედა ვარ. ზემი ვარ და საოცარი ვარ ჩემი ქვეყნისა. ყოვლი მშრომელი კაცი სიხარული ვარ. დიახ, შენმა გამა ვარ. ხვავი ამბარა ქიანი დრო. წელიწადში ყველა დროებთან შედარებით. მაგრამ ყველაზე მეტად ბავშვების სიხარული ვარ. ეს ჩხები, ტკბილი ბადაგი, გვაბი თათარი ცავსე. ამავლებული ჩურჩხელები, გოდრები, ხილი ცავსე კალათები, სახლის აივნები, ნივრითა და ხახვის გალებით, სიმინდები, ეს მე ვარ თქვენი საჭო სავადებელი, თქვენი იმედი, ზამთრისა და გაზაფხულისა, დიახ ეს მე გახლა ვარ ჩემო დგომა. Now.
ჩადივარ, ლალისფერი შოთ ვილიცვარ, ბუნებას დაუშაქრივარ, რატომ წრება ხოს ნეტავი, წემალი კვლის მკვეთავი, შენდიც ნამხიდება, შემა გამაზე მწიფდება. ორძალმა უთხრა. რას ამბობ, მე შემდგომით მწიფდები, მაგრამ შენც მარწვით მაყვალით, ამაოდ შემეჭიბლები, ვილიცვარ ხუნის დედაცვარ, დაფასებული ასწილად თავს, რატომ იქეპატარო, ქებას რომ კიდრის ფასია. Let's go.
შენს გამო არ ვართ მოცლილი. შენ ხომაზე მითხარა მადლობა მობრძანებისთვის, დაფასებისთვის, ყურადღებისთვის. როგორც პირველ კლასელები, რაღაც ორი თვე არა რაღაც სკოლაში არიან მოსულები და რაღაცა შეძლებს დაგვარად წარმოვადგინეთ ჩვენი თავი. ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის, მშობლებს, გვერდში დგომისთვის, ქეთინო მასწავლებელს. ძალიან დიდი მადლობა. ბავშვებს პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩემო პატარებო და მერე და მერე უკეთესი ღონისძიება დავაწყოთ. ლამაზი საღამო გვაჩუქეთ. ძალიან დიდი მადლობა მითხა გადაგიხადოთ ხალბატონო მარინა. ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა. როგორც პირველ კლასელები, მე ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი უნარით გამოირჩევით, განსაკუთრებით მუსიკალური შემოქმედებით და ნიჭით. ძალიან დიდი მადლობა მშობლებს. Thank you.